Akhaltsikhe studia tweet Hulvelis Pilmebis presentatsia ze Akhaltsikhis universitetis studentebi movidnen. Momavali jurnalistebi. Otakhshi tsarieli adgilits ariqo, ratomgats mkholod gogonebi iqven da rotsa vkitxe ratom tko, dananebit mipasuxes, satqobs bichebi zalian tsotani ariano. Filmebs didi quratqebit uqurebnen. Როგორც თვითონ თქოს ისტორიებან ძალიან ააღელვათ და როცა დისკუსია დავიწყეთ პრობლემა პირველი პრობლემა მაშინ შეგვექმნა უნდა გვესაუბრა ტოლერანტობის თემაზე და როცა რამდენიმე კითხვა დავსვი ეს კითხვები სულად უპასუხოდ დარჩა ჩამოვარდა სამარისებული სიჩუმე ხმას არავინ იღებდა თავჩაღუნულები ისხდნენ და ვიფიქრე რომ ალბათ ჩავარდა დისკუსია იმედო მდგომარეობაში აღმოჩნდნენ თუ ესენი არიან მომავალი ჟურნალისტები თქო მაგრამ სიტუაცია ძალიან მალე შეიცვალა როცა ვთხოვე რომ მოეყოლათ როგორ ცხოვრობს ახალციხის ახალგაზრდობა მოეყოლათ მათი ისტორიები როგორ ატარებენ დროს რითი ერთობიან ამ თემამ სტუდენტები იმდენად გახსნა რომ შემდეგ თამამად გადავედი ტოლერანტობის თემაზეც ტოლერანტობაზეც და მათ მრავალ ეროვან რეგიონში არსებულ მდგომარეობაზეც ისინი საკუთარი მაგალითებით ყვებოდნენ იმაზე ყვებოდნენ თუ რა გადახდა მათ ახლობლებს ნაცნობებს მათ ძალიან ბევრი კითხვა დაუსვეს ფილმების ავტორებს ეკითხებოდნენ დაწყებული ტექნიკური დეტალებიდან დამთავრებული იმით თუ საიდან მოუვიდათ მათ ეს ამ ფილმების გადაღების იდეა. დამჩა შთაბეჭდილება, რომ ეს ახალგაზრდები მოწყურებულნი არიან ურთიერთობას. ისინი ერთმანეთს არაცლიდნენ იმაზე საუბარს, რომ მათი სტუდენტური ცხოვრება არის ძალიან ერთფეროვანი, სიახლეებისგან და საინტერესო ემოციებისგან დაცლილი. ბევრმა მათგანმა თქვა, რომ არასოდეს მიუღია მონაწილეობა დისკუსიაში. სწორედ განსხვავებული აზრის მოსმენა ამ ახალგაზრდებისთვის ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემად მომეჩვენა და სწორედ ამის დეფიციტი აქვთ მათ დღეს და ეს დისკუსიის ბოლოს მათ თავათაც აღიარეს.